მოგესალმებით, მოგესალმებით. Მე შევეცდები ძალიან მოკლედ რამდენიმე საგრძნე გავამახვილო ყურადღება. Ჯერ ერთი შევერწები ბატონო ვახტანგიმ თქვენ ტკივილს რითაც დაიწყეთ დღევანდელი მოხსენება, იმიტომ რომ მე ჩემ თავზე მაქვს გამოცდილი და იმ დანაყოფზე, სადაც მე მიწევდა მუშაობა, თუ რას ნიშნავს თანამშრომელის დაკარგვა და ეს ძალიან ცუდი მომენტია. Da, არა მარტო დედაქალაქში, აფხაზეთშიც და ცხინვალის რეგიონშიც და ძალიან დიდი გულით ტკივილია შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებისთვის. Ეხლა მე მინდა აქ თემა ძალიან გაგრძელდა ისე და ბევრ რაღაცებში ვეთანხმები ზოგადად, მაგალითად იაგომიკ რაღაც დასალაგებელია კიდე რაღაცები, მაგრამ მე აი უბრალოდ გულგულახდილად მინდა ეხა იშვიათად გამოვდივარ და მე და ვცდილობ, რომ ზედმეტად არ შეგაწუხოთ და თუმცა მე რაღაც მდუმარე დეპუტატების სახელებსაც ხმარობენ აქ ზოგიერთები, მაგრამ შეიძლება არ ესიამონოთ ეხა რა ქრასაც ვიტყვი. ეხა ძალიან არ მინდა რაც ეხა ვიტყვი, მაგრამ ფაქტები აღვნიშნოთ რა, მე არც აქეთ მხარეს ვარ და არც იქეთ. ჯერ ერთი ამას არც დაპირისპირება ქვია და ჩვენ რო ვისმენ და ამ ერთმანეთის წამოძახილებს რა და სულ არ ეხება დღევანდელი მინისტრის გამოსვლას ეს წამოძახილები და ეს ის და ცოტა თავი შეიკავეთ, იმიტომ რომ ხანდახან არ მაქვს სურვილი ამის მოსმენის და საერთოდ სხვაგანაც როა ეს წამოძახილები. მეორე, ეხა შინაგან საქმეთა სამინისტროს მუშაობა არის ძალიან სხვანაირი, აი ძალიან ისეთ მაგალითებს ვიტყვი, რომელზეც ვერავინ ვერ შემეკამათებით. თქვათ, ტარდება რაღაც აქცია ან რაღაც ღონისძიება ტარდება. თუ მოიყვანეს ძალიან ბევრი ხალხი, გამოვა ერთი მხრიდან, რომელი არა აქვს მნიშვნელობა ვინმე, და იტყვის, რომ აი შეეშინდათ და გაივსო აქ ხალხით და თუ არ მოიყვანეს და რაღაც უბედურება მოხდა, სპეციალურად მოაწყვეთ, ზოგინდა თუ არა ესენი ერთმანეთს დატაკებოდნენ. მე მიკვირს კიდე როგორ მუშაობს დღეს შინაგან საქმეთა სამინისტროს ეს კონკრეტული თანამშრომლებზე ვლაპარაკო. როგორ ითმენენ იმას, რასაც ითმენენ, ეს მე ფიზიკურად ვერ წარმომიდგენია. ჩემ თვალწინ გაიარა თბილისის ომმა, ჩემ თვალწინ გაიარა აფხაზეთში ომმა, ჩემ თვალწინ გაიარა ცხინვალის რეგიონში ყველა. ეს მოუთმენელი რაღაცა, რასაც აქ უყურებ. კაცი ტყვიაზე მიდიოდა, მაგრამ იმის არ ეშინოდა, რომ ვიღაც ქალი გამოხტებოდა რაღაცა შეაყრიდა თვალებს. იქ ესროდნენ, ესეც ესროდა. აქ ხო ვერ ესვის, კაცო. ადამიანია ისიც ხო, აი ეს ხო უნდა გავითვალისწინოთ სულ ყველა. ეს ხო ვიღაცამ უნდა თქვას ამ ტრიბუნიდან თუ სხვა ტრიბუნიდან და მოსახლეობამ გაიგონოს და ეს მეორე აღარ გაკეთდეს. სუ ყველაფერი გადასულია იმაზე, რომ იმ პოლიციელს ის შეეშ, იმ პოლიციელის გარდა იქ რო ამდენი ხალხია და შეეშალა ეს ჩვენია, იმისი არა აქვს მნიშვნელობა. ამაზე რატო არავინ არაფერს არ ამბობს? ის კაცი სახლში უნდა მივიდეს, ოჯახთან უნდა მივიდეს. რო შედიხარ სახლში და იმ დღეს სახეში რაღაცა შემოვე, რა უთხრას თავიშვილებს? ამაზე არ ფიქრობს აქ არავინ. ამიტომ ძალიან დიდი სიფრთხილეა საჭირო, როცა ესეთ შეფასებებს ვაკეთებ. მე ჩემ თავზე მაქვს გამოცდილი და ამიტომ გეუბნებით ამას. ეხლა რა შეეხება ურთიერთობას მათთან? იაგომ ძალიან ისე შინაური ფორმით თქვა, რომ ბოროტი კაცი არ ახლა. მართლა ძალიან წესია, მე ბატონ ვახტანგს დიდი ხანია ვიცნობ. ძალიან დიდი ხანია სხვადასხვა სამუშაოებზე რომ მუშაობდა, იქიდან ვიცნობ. მართლა წესიერი კაცია, თორე მე აქ მინახია შინაგან საქმეთა მინისტრი გამოდიოდა, ბუზის გაფრენა ისმოდა, იმიტომ რომ ამთავრდებოდა რა მოყვებოდა კაცმა არ იცოდა. ეგრეა, ამას რატო არაფასებთ? მერე მეორე, როდესაც ლაპარაკობთ რამეზე, ლაპარაკობთ, მე არავის არ ვაკრიტიკებ, ვცდილობ არავის არ დაუპირისპირდე. როდესაც იქედან აქეთ ლაპარაკობთ, ან იქედან აქეთ, ამ თქვენი კოჰაბიტაციის შედეგია ეს რაც არის აქ. არა, ჩემი კოჰაბიტაციის არ არის აქ და მაგის არ მოსულ ვარ მე აქ. ამიტომ ძალიან გთხოვთ რა ყველას, რომ ერთმანეთს გაუწიეთ ანგარიში. და ამიტომ ვცდილობ, რომ არ გამოვიდე. კიდე ერთხელ პასუხობთ მდუმარეების ავტორს, რომ რაღაც ისეთი არ გითხრათ. ეხლა რა შეეხება საერთო სიტუაციას და ბევრს აღარ გავაგრძელებ რა. ამ საერთო სიტუაციაში სად არის ბატონი რომან გოცირდე? გავიდა თუ? ხო გავიდა, მაგრამ ხმამაღლა ვაცხადებ, რომ აგრესია რაც ხდება უკრაინაში, რომ მე არ მითხრა ბიჭო, აი მოდი აბა ესაც თქვი ბავშვობაში რო იყო. ხო აგრესია, ვინც აწარმოებს ის აგრესორია, მაგრამ არის მეორე რამე. ეხლა დღეს აქ ნადირიო დაჭრილია, არისო წაგან საუბრობდით აგერ მე და მეგობარი, იმ ნადირთან ხო არ მიდის მონადირე კაცო?
Radage martat, halho, ramogi uidat, ginda tuara, ista tira mega aketo, se hlam, ce n-am taurobam. Rohualak ragat, aravis, aruașine, pme. Echlam, onat la ucimasro, camodian, așine, mena, iar uașine. Moțe me varimis, rad schadeba erti, te datore ba erti, opicei de razga aketem ca smaricis. Dar ide me orera, are lo de boditul ruset, ia mazga aketem, da i grazga aketem, vin mestu inși, tu e gigo, ma patiet, mare, e tobo, era paser, gomare obas. Are el o debodit, amas, mevel o debodit, deuri, hoi la el o debodit. Reagi cu trăiesc de da, tu ce anim tauroba, tchil poziția si cer, zimitoro, partiul la tetmane, ci un morigdit. Es imas huar nici n-am sro, kinda tu ara is halhisi n-am de gagete. Mesa cartolos, moșa hlebas mi umartau. Vin se moci n-am de gheia, ech la ruse tarai mi zdat za boaze moi, tchos rames. Moșa hleba mi gai tu alisinozesc hoi la peri. Rad să dăgem arteba, ti mismere, ai amatica moțo ulicne bazustat. Pilda piruat scade, teli pasul cu zgheblobi. Da, nebe, tam asta vino, vin me gagi zianus. Kidevert helui me oreb, romar ceamo martua, jurnaliste, sasi că tot am bopi. Area, sasi că tot are am bopi, matimara amas gag etebe. Da, mere i kneba guian. Da, nebe, tau i-am zedmet imasro, vitom vin me metat, vin meze patriotia. Ars mi era ora, ara vize metat patrioti, hoilas, tau i-si siguaruli, șepa se bag, tau i-sat gilze, dar arvici nebișigin. Da, nebe, tamas tau. Da, zalian, sudi ramis, tina și odgevart, pacti, ehela tu i-s muaherha, sa cartul o stauroba. Da, ce n-ar aper si ciao, ai rogor, au tcoe, ha, kidi, am si tcoas, da, ragazi, tai, ragazi, pșcali argamo, gudez, da, ube dureba și argau cu ies. Ese zdi diga marjuba ikneb. Rațe e că bătănu armas getanșbe bitmet cu un cargie groie grei costum taurobe biese copili cu magram stânam cuvec anas e cole bărce une bi sam ghiare beli romelit tuar da umt kin sebzarce une ara legitimuri a cuvec ana e argamua bătănu armas argamua imi taru micere bi car tuale psi mastore zali are așe u guardit amat cu un cohabitatia un moi cu anac. Vin voi da ne-ai scovabit, și cu ei voi scarga dici, trogor sari, cu la pe. Și am șeile bari, cu ei. Amitom, ehlak, și n-a gândit să acmeta ministrii, schizer de gadat, e hotec, da, utra, truez, esia, da, isi, e zarar, iase. Iscat, si am azi, vezi, am bob, da, arțunat cu asta, mara, meu am bob. Arț, dit politic, o să vă suapire, da, arțara, vrei, mă m-au lis meșin, ia ghide. Dar ce mi-a cu Hristos, schidem, teri, vin cicneba, izicneba, teri, vin smomitan, subedureba. Ez ruseții ikneba, sva ikneba, tu e ce-mi fizare acu, nici celeba. Cererti, kiderti, rame guavici cădeba, ormagi standartia. Kidevi zahi, udi desi pativi sema ucrainel halk, ce-mi gan, da im ubedurebs, da im bauștro ucureb, e hați srebleb mondis. Imitoro, med piradi ubedurebis gadam danicua. Magram, rato da guavici cădeba, sotahnistin, auganeci ramokta. Asge, da, taș geremeti halkia, da, cuțul, vin me, cum am uvighet. Da, tu ar dat, gaisa, kit, kiaka. Magrame zarwinda, imtro arari popularul, da arari ehres, politicul rat kargi. Vins politico se va sapire, tore is halhi, halhi, arari. Aia mai si asta, kme. Beti arapere. Ehalat ce eheba iso și na gan sakveta sa ministrus. Meram denime, sakit hlem omicia, urtiertoba, tkwens utcheba stam, batonu vahtangra, badloba minda, kit, kati, mitoro. Meragat să aici trebuie să mă disiseți, ha, să ți urmă să mă dismoți, să chleba să chleba, să gupeb să chleba, să gazeb. Ramnei gerat, să mă mici aici pe data cu un mod de gândire, să mă dubas, uchti mi taro. Ramnei gerat, mă gădat că da, disiseți să aici trebuie romel, să ți urmă, halchis fizda, ha, mă unam să baie cineva, ce am crezut, roșe armet. Da, er tia se tira mai kide. Cu erob zane tegan roig, premiere bizgat se mai. Reavici, ha, am cu anas. Eu, uite, rău, uite, smara. Mă dau, ne cagit, fi dacă herpa să biți momate, tchal să da premie, biți mieți. Ez, iar și ele, ba, ea. Mero, ucure, braga, cep, schanda, haniset, raga, ca și harge, ba, ispuli, dar raga, ci se caie, se tucă, nimta, robiș, naclia, ar ca ulat, tu ira, tu ira, gehebat, ta i ho, este ti, tu vina, magali, tep, sa tu tuit. Sugier, ti ti nam, taurobiș, tu prostora, tu vina, taurobiș, ti na, ce urebi, roca, i gânda, halhși, goni, urubi, ce urebi, roda, disfrutali, am beuri, puri, caires. Moabrul, nu ca animatist, furi de dauri, ca taim polițiele, și nu scuem guerdi din Gananda, si tot flestirea. Mi-am azgaua că trebuie magalitat. Eha, arua riscați mi-a că pe câte bișe ucrane, guare bi dau asta helu, mă rad. Cu un scudă vitală, ta ahlo, vitu izeu.
მოიტანო უკანის ქული და დაუბრუნეთ მაგთან აი თანამშრომლებს თქვენსაც დაუბრუნეთ კი არა მაგათ მიეცით იმიტომ რომ მართლა დღედაღამე არიან გარეთ და მართლა დღედაღამე არიან იმ დღეში რა დღესიც არიან და ამას მთელი საქართველო უყურებს მე მხოლოდ და მხოლოდ ერთ რამეს ვიტყოდი კიდე რაღაც ახალისების ფორმა ბატონო ვახტანგ იქნება მოინახოს კიდე ესეთი რამე რომ აი საუკეთესო პოლიციელი სიტყვაზე ხო რაღაც ან რაღაც ჩატარდეს ესეთი ეს ალბათ თქვენთანო გადაწყდეს იქ და რეკლამები როა გამოკრული ამ ქალაქში ხან რა რეკლამას უყურებ და ხან იმის რეკლამაა და ხან ამის ახლა არ მინდა ამ ტრიბუნიდან თქვა გადავუღოთ იმ კაც სურათი და იყოს რა ამ წლის საუკეთესო პოლიციელი და იყოს ამის რეკლამა ეს უბრალოდ ახლა ისეთი მომენტია რომ ისა ეს ერთ წახალისება ამ ხალხის და მეორე მეორე უბრალოდ პირადი მაგალითის მიცემის კარგი ის არის რა ეს და თუ რამეში შეიძლება რომ ჩვენს დაგიდგეთ გვერდით დაგიდგებით გვერდით რა დანარჩენი ახლა მე დიდბოდიშს მოვიხდი რომ თუ ცოტა გავცხარდი ისევ დავდუმდები და ვიქნები ჩემთვის კარგად იყავით მაგრამ სიმართლე არის